რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს საქართველოს ხელისუფლება პასუხობს. ბრიუსელში მყოფი მაია ფანჯიკიძე ამბობს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დარღვევას არასოდეს შეეგუება. მიუხედავად ამისა, ის დარწმუნებულია, რომ დიპლომატიური დიალოგი რუსეთთან აუცილებლად შედგება. ერთი პრეცედენტი ასეთი დიალოგისა გვაქვს ჟენევაში, ხოლო სპეციალური წარმომადგენლის დანიშნვით ჩვენი მცდელობაა, რომ გაიხსნას მეორე არხი კონტაქტისა. გარკვეულ სფეროებში ასეთი დიალოგი შესაძლებელი იქნება, რომელმაც შესაძლოა ურთიერთობების გაუმჯობესებამდე მიგვიყვანოს, განაცხადა მაია ფანჯიკიძემ. საქართველო არასოდეს არ შეეგუება თავისი ტერიტორიული მთლიანობის დარღვევას და იბრძოლებს ყოველთვის იმისთვის, რომ ტერიტორიული მთლიანობა აღდგეს და საქართველოს სუვერენიტეტი იქნას შენარჩუნებული. ოღონდ ეს მოხდება მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი დიპლომატიური მეთოდებით. ამიტომ ეს, ასე ვთქვათ, ჩვენი წინაპირობა არ არის. ეს არის ჩვენი რწმენა, ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა და ქვეყნის დეოკუპაცია არის საქართველოს საგარეო პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტი. მიუხედავად ამისა, მაინც არის შესაძლებელი დიალოგი. მე ვფიქრობ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ადრე თუ გვიან ასეთი დიალოგი შედგება. სიახლე ჩემთვის არაფერი არ უთქია რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს. მე ვისურვებდი, რომ რუსეთი მართლაც თავისი რეტორიკითაც, თავისი ნაბიჯებითაც ბევრად უფრო შემხვედრი იყო საქართველოს ახალი ხელისუფლების პოზიტიურ სიგნალებზე და კონკრეტულად ვიტყვი იგივე ჩვენი სპეცწარმომადგენელი პრემიერ-მინისტრის, რომელიც დაინიშნა. ეს არის ის სიგნალი, რომელზეც ნორმალური სახელმწიფო ნორმალურ პასუხს უნდა იძლეოდეს.